თბილისი 2013 წელი კუსტბის სასახლე რესტორნის მშენებლობა ასათიანის ნომერი 10 მიმდინარეობს ცათამჯენის აშენება ვარაზის ხევი მიმდინარეობს კაფე ბარის მშენებლობა წავკისი გაიჩეხა ტყე გასხვეს და მიწები ვაკის პარკი სასტუმროს მშენებლობა ზიური სონალური ცვლილება ხეების ჭრისა და მშენებლობის შეწყვეტის მოთხოვნით მოსახლეობამ დახმარებისათვის ხელისუფლებას მიმართა. შედეგად ქალაქის საკრებულოში პრობლემის მოგვარების მიზნით მრავალი საჯარო შეხვედრა გაიმართა. დღეს კი ყველა ამ საქმეზე დავა სასამართლოში მიმდინარეობს. პარალელურად იმართებოდა მრავალრიცხოვანი აქცია პროტესტები. სამუშაოების შეჩერების მიზნით გროვდებოდა ხელმოწერებიც. Kuzbis teritoriyas landşaptur sarekreatsiyo zoni statusi 2011 წლის 25 თებერვალს საკრებულოს გადაწყვეტილებით მოეხსნა. Ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ტერიტორიაზე რესტორნის მშენებლობა იწყებოდა 2013 წლის ივლისში გახდა ცნობილი. ინფორმაციის Facebook-ით გავრცელებას მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა. Აქციების შედეგად ეგრეთ წოდებული ციყვების ტერიტორიაზე ნარგავების ამოთხრისა და გადარგვის პროცესი დროებით შეწყდა. აქ მე ვხედავ უკანონობის პრობლემას. Კერძოდ ისეთი უკანონობის, რომელიც წინამთავრობამ დააკანონა. Კერძოდ წინამთავრობამ შექმნა ვითომ კანონიერი პირობები იმისთვის, რომ ქალაქშენებლური წესრიგი არ არსებობდეს. Ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც მინდა რომ წვანე საფარი დაგჭირდეს და ჩვენ ამას არ მიუშვებ და ჩვენ ამას დავტოვებ ისე როგორც არის. Აი მოვიდან კარვები, მოვიდან ჰამაკებს. ქალაქში არსებული მდგომარეობის დეტალურად შესასწავლად საკრებულოში ირაკლი შეხიაშვილთან და მერის წარმომადგენლებთან რამდენიმე შეხვედრა შედგა. შეხვედრაში არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები და მოქალაქეები იღებდნენ მონაწილეობას. Ორი წლის მანძილზე სწავლობდით იმას, რაც ხდება თბილისში. აბსოლუტურად ყველა პარკ ტერიტორია არის დაყოფილი ნაკვეთებად. ზოგი არის გასხვისებული, ზოგი არის თვითმართველი ერთეულის ხელში. Ის რაც მოხდა ბოლო 10 წელი არის უბრალოდ გაგრძელება. Ანუ ეს ხდებოდა შევარნაძის დროს. Ჩვენ შევეჯახებით, რა თქმა უნდა, არა ცალკეული ტერიტორიების პრობლემას, არამედ გენერალური გეგმის პრობლემას. Ქუში დაიწყო ინტერნეტის ხელმოწერების შეგროვება იმასთან დაკავშირებით, პოსტის პერტოლო შეესწეს განაშენიანება, ერთი წლის მანძილზე 1500 მოკაცმა მოაწერა ფოთელი გაგრძელდება. რამდენიმე იურისტი ესაუბრე და პირველი თქმა უნდა თქვენი აზრი არის საინტერესო, თქვენ უკეთეს ეს რესურსები მოსილება აქვს საკრებულოს ვისი არა, მაგრამ გვინდა და ეს ადამიანები ჩვენს ამას ითქოს, თქვა დავაყენო საკითხი, რამდენ შესაძლებელია რომ საკრებულომ შეცვალოს აი 2011 წლის თავისივე გადაწყვეტილება და ამ ნაკვეთს დაუბრუნოს ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონის სტატუსი. მეორე საკითხი, რომელიც ეხება აი ცხელ კედლებს, რომელიც ხდება ქალაქში. ეს რაღაცა ერთი მოშეჩა. Აი თუნდაც გამზადებული ნაკვეთების გასწესება უნდა გაჩერდეს. როგორ? საკრებულოში გამართულ საჯარო შეხვედრაზე ირაკლი შეხიაშვილმა დამწერ საზოგადოებას ტერიტორიის შესახებ ახალი დეტალები გააცნო. მე მოვიწერე რაც ინფორმაციები ქალაქი არ უბრალოდ დაყოლოს პარტიული განსხვავების შემდეგ მე კონტაქტზე შევიდა. Ну, вот тема არის. Ამის დროზე ეს ტერიტორია არის და ეს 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 ეს
საკრებულოში გამართული რამდენიმე შეხვედრის შემდეგ დეპუტატები სიტუაციის გასაცნობად ადგილზე მივიდნენ. აი იმ ტერიტორიაზე, ხო? არ ვიცი კი არა. თუ ვიღაცამ დაბედა და მიცა, მეწმუნდეთ რომ ჩვენზე პირველი მოვიდნენ. ვერ ვხედავ, აქ მე ვერცეც ის, ვერაფერს ის. ეგ უკანონო გადაწყვეტილება რასაც თქვენ ეძახით, ხო? აბსოლუტურად მე და კახას არანაირი მონაწილეობა მაგალითებში არ აქვს მიღებული. უბრალოდ მარტივი ვიზის გამო მაშინ არ ვეხავ საქართველოს. როცა ეგ გავიგეთ. მე გეუბნებ, ეხლა ვინც ეს ნებართვა გაცა, 9 წელი იყო ჩემი მტერი. მე ვიყავი იმის მტერი. ბატონო გიორგი, ისეთ არის, ჩვენ ვსაუბრობ სხვადასხვა რაღაცებზე. მე ვამბობ, რომ ეს არის უკანონო გადაწყვეტილება, რომელიც გასაგებია, გეთახმებით, რომ ეგ არის და იმ უკანონობას ჩადიოდა ისთავრობა აიხნის გამალობაში. კიდევ ერთი შეხვედრა საზოგადოებასა და საკრებულოს წევრებს შორის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან შედგა. ესე ჯდომი და თქვენ რომ მეტი რა შემოდა დავაკეთო, ყველაფერი გაიკაფება. აი ჩვენ გთხოვთ რომ თქვენ თვითონ მოიფიქროთ რა შეგვიძლია დააკეთოთ და ჩაერთოთ ამაში აქტიურად. თუ თქვენ მართლა ამაზე გულშემატკივრად და იქნებ რაღაცა გზები გამონაკოთ. ჩვენ ძალიან 6000 პარტიზანი ქვია დაბიჭებთ მას. ანუ აი ვითანამშრომლოთ რა. ეს მოქმედებს იმ ფენის ადამიანებზე, რომლებიც რა ბუდაუში ვერ დადიან და რედისონში ვერ ისვენებენ. ეს არის ადამიანებისთვის ერთადერთი უფასო დასვენების საშუალება და ბავშვების ჰაერზე გაყვანის საშუალება. ეს ნიშნავს დარტყმას ისეთ სოციალურ ფენაზე, რომელიც ელექტორატის დიდ უმრავლესობას წარმოადგენს. ეხლა ფაქტი არის, შემდგარი გასხვისებულია ტერიტორია. ესე რომ ავიღო და შეუცვალო სტატუსი, დაუშვათ გადაწყვეტილება. ეხლა მე დაუჭირე და კახამას დაუჭირა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, უმრავლესობა მხარს არ დაუჭერს. მე პატრონეს რომ რამე შევთავაზოთ, ან გადია რაღაცა, ჩემი კომპეტენცია ეგ არა და მე არც ბერკეტი მაქვს ამაკის. არქიტექტურის სამსახურის პროექტის შეთანხმებაზე უარესთუნის უფლება ელემენტარულად არ აქვს, როცა ადამიანს გააჩნია კერძო საკუთრება, განაშენიანების უფლება, ხო? ერზესა მე აქვს იმ პარამეტრებში ჩანჭდარი პროექტი, რასაც ითვალისწინებს ეს განაშენიანება, ეს ზონა. რაღაცას ცდილობდნენ სავით, რაღაცა კითხვებს სვავდნენ, მაგრამ აი რეალურად დიალოგი, რასაც ქვია და გარკვევა და საფუძვლიანი კვლევა არ ყოფილა. არა, რა თქმა უნდა, ჭირდებათ ეს წინასაარჩევნო, რა თქმა უნდა, განასახიერებენ, რომ ეს ძალიან აინტერესებს, მაგრამ აი რეალურად ჩართული ადამიანი მე ამაში არ მინახია. თუ მედია პროვოკაციას არ გაუკეთებდით, არავინ არაფრით არასოდეს არ ინტერესდებოდა. მე კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი ამ აღნიშნულ ტერიტორიებზე მშენებლობის წარმოების, მაგრამ ეს არის ჩემი სუბიექტური შეხედულება. ამ შემთხვევაში კანონი სხვანაირად სჯელობს. საკრებულო არ არის პირიქით უფლებამოსილება დააყენოს საკითხი ამა თუ იმ ნაკვეთისთვის, ან ზონის ცვლილების თაობაზე, ან შეცვლილი ზონის აღდგენის თაობაზე. ესეთია სამწუხაროდ დღევანდელი კანონმდებლობა. იყო ესეთი საუბრები რაღაც ზეპირი ინფორმაციის დონეზე, რომ დაუშვათ შეიძლებოდა რაღაც ადგილმონაცვლეობაზე წასულიყო ლაპარაკი. ამას უნდა ორი მხრის ნება, ანუ როგორც ინვესტორის, ისევე მერიის ნება. მაგრამ შემდგომში, როგორც გახდა ცნობილი, არც ერთი მხარე არ დაეთანხმა ადგილმონაცვლეობის პრინციპს. ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსში გვაქვს ასეთი მე-61 პირველი პრიმა მუხლი, რომელიც ადგენს ზოგადად ადმინისტრაციულ სამართლებრივი აქტის ბათილაცნობის საფუძვლებს. აღნიშნული მუხლის მესამე ნაწილში პირდაპირ არის მიხიტებული, რომ ადმინისტრაციულ აქტს მნიშვნელობა არ აქვს, იგი ინდივიდუალურია თუ ნორმატიულია, ბათილაცნობს მისი გამომცემი ორგანო. ხოლო თუ წარდგენილია სარჩელი ან საჩივარი, ამ შემთხვევაში ზემდგომი ადმინისტრაციული ორგანო, თუ რა თქმა უნდა ასეთი ყავს ამ კონკრეტულ ადმინისტრაციულ ორგანოს, ან სასამართლო სარჩელის შემთხვევაში. გამოთხოვილი დოკუმენტაციიდან გაირკვა, რომ სტატუსთან დაკავშირებული ცვლების გადაწყვეტილების მიღებაში საკრებულოს ახლანდელი თავმჯდომარე ირაკლი შეხიაშვილი და მისი მოადგილეები ჯაბა სამუშია და გიორგი ტყემალაძე მონაწილეობდნენ. ჩემი პირადი აზრია, რომ საკრებულოს დღევანდელი ხელმძღვანელობა, ხელმძღვანელობაში ყოფი პირები, ისინი თავად არიან პრინციპში ყოფილი არ მოქმედი ბიზნესმენები და მე არ მგონია, რომ მათ გულწრფელად დადარდებდეთ ქალაქის გამწვანების საკითხები. რეალურად ჩვენ შევთავაზოთ თქო რამდენიმე ვარიანტი, როგორ შეეძლო საკრებულოს თუნდაც თავისი უფლებამოსილების ფარგლებში
ამ პრობლემის მოგვარება, რადგანაც მშენებლობა კუსტის ფერდობზე შესაძლებელი გახდა მხოლოდ მაშინ, როდესაც საკრებულომ, იმავე საკრებულომ სტატუსი შეუცვალა კონკრეტულ ნაკვეთს, დააქვეითა მისი სტატუსი ლანდშაფტურ სარეკრეაციო ზონიდან სარეკრეაციო ზონა 3-ის დონემდე. უსაფრთხო სივრცემ საკრებულოს განცხადებით მიმართა და აღნიშნული გადაწყვეტილების გაუქმება მოითხოვა. ოფიციალური პასუხის მიღებამდე ერთ-ერთ შეხვედრაზე საკრებულოს იურისტმა პოზიცია რამდენჯერმე შეცვალა. თუ კი ერთ შემთხვევაში ის ამბობდა, რომ საკრებულოს საკუთარი გადაწყვეტილების გაუქმება მერიის წარდგინების გარეშე არ შეუძლია, მეორე შემთხვევაში მისი განმარტება რადიკალურად განსხვავებული იყო. Ეს ისეთი საკითხია, ზედათაროს პრესკურ გამთარის გენერალური მაშინ ცვლილება, რომ თანხმისის მერის ინიციატივის ამ წარდგინების გარეშე ჩვენ ამას დამოკიდებულად ვერ მივიღეთ საკრებულო თუ ჩათვლის საჭიროდ თავის მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ უნდა იქნეს პატრიარქ ცნობილი, ცნობს ამ კონკრეტულ ნაწილში, ამ ენიგმაში. Tu çatmış var, ona inip o zaman mesela ikna eva, meyret mi gaktan bata? Ano? Apelire bir supleba, apelire bir supleba da şekilde bir mutlu tasa martı. Ano atma ki supleba, zagrebu. Ben söyleyeyim. Ჩვენ ამისი მტკიცებულებებიც ჰქონდა დასაბუთება, რომ საკრებულოს ეს გაწყვეტილება იყო უკანონო, იყო პროცედურის დარღვევით მიღებული, ანუ პრინციპში საკრებულოს შეეძლო ცვლილების შეტანა თავისივე გაწყვეტილებაში ან თავისივე გაწყვეტილების გაუქმება. ამ შემთხვევაში თქვათ სამართლებრივი საფუძველი გამოიცლებოდა იმ შენობას. საკრებულომ სერიოზულად არ გიმჯელა ამ საკითხზე და ცხადი იყო, რომ თქვათ თანდათან საკრებულოს სიმპათიები თუ მხარდაჭერა გადაიხარა პირიქით, თქვათ მეორე მხარეს მიმართ. ტერიტორიაზე ნარგავების გადარგვის პროცესი კვლავ განახლდა საპროტესტო აქციებიც. აქციებზე გამოჩნდნენ პოლიტპატიმრის სტატუსით გათავისუფლებული პირები. უამრავ მოსახლეს ესუდება, თუნდაც თავისუფლება შეიძლება ქონება, არ ირღვევა ამ ადამიანის უფლება. ვითი ირღვევა ადამიანის უფლება, რადგან სხვა ადამიანზე რო აქიქობს მე? ეს არის არა აქვს მნიშვნელობა, ეს არის სოციალური ორგანიზმი, იჭრება, იჭეხება ვიღაც კერძო მესაკუთრეს გამო. მუჩქი და ხერხი და იგივეა. სონი არის? ხარ ბანო. ვანი დოლარიც არის რა. არა, ბანო ხო, იგივე არის. ამერა არის და არის. აი ამ კაცის შარვალი არის მწვანე, ხარს გამო. კუსტის მშენებლობის საქმე ამჯერად სასამართლოშია. უსაფრთხო სივრცის იურისტები საკრებულოს გადაწყვეტილების ბათილად ცნობას ითხოვენ. სასამართლო დავა ასევე ნაკვეთის იმ ნაწილის სტატუსზე მიმდინარეობს, რომელსაც ერზე სამი სტატუსი აქვს, რაც გულისხმობს იმას, რომ მასზე მშენებლობა დაშვებულია. ჩემთვის საკრებულოში შეარული იყო დაკარგული დღეები აბსოლუტურად და კიდე ერთი დარწმუნება იმაში, რომ მე ამ ადამიანებისგან არაფერს არ უნდა და კიდე მეტი მობილიზაცია გმართებ სამოქალაქო სექტორს, რომ საკრებულო გამოვაფხიზლოთ და ვაიძულოთ აკეთოთ ის, რაც მათ წესით უნდა აკეთონ. აბსოლუტურად არანაირი შედეგი ჩემთვის პირადად თვალხილული არ გამოუღია. კუსტის ფერდობზე დღეისათვის მოსახლეობა ახალი მშენებლობის დაწყებას აპროტესტებს. 2014 წელს ტერიტორია შპს Armlender Associates მაღობით შემოსაზღვრა. ტერიტორიაზე სასტუმროსა და სპორტულ გამაჯანსაღებელი ცენტრის აშენება იგეგმება. ეს არის ყველაზე დაბალ დონეზე დაცული მწვანე და საჯარო სივრცე აი ამ ფუნქციური ზონების თვალსაზრისით. შესაბამისად ამ ახალი სტატუსის მინიჭების შემდეგ გაეხსნა ხელფეხი კონკრეტულ ინვესტორებს, გაეხსნათ მათ ხელფეხი იმისთვის, რომ დაეწყოთ სხვადასხვა ტიპის მრავალფუნქციური გასართობი, სასადილო თუ სხვა ტიპის შენობების მშენებლობისას. როგორც არქიტექტორის საიზე ვკითხულობთ, პროექტი ამჟამად ხელახალი განხილვის პროცესშია. კიდევ ერთი საქმე, რომლის გადაჭრის გზებზეც საკრებულოსა და გარემოსდაცვის სამინისტროში გამართულ საჯარო შეხვედრებზე იმჩელეს, ასათიანის ყოფილი ფსიქიატრიული საავადმყოფოს ბაღის საკითხი იყო. ფსიქიატრიული საავადმყოფოს დანგრევის შემდეგ საავადმყოფოს ესოში სამშენებლო სამუშაოები დაიწყო. მშენებლობის დაწყებამდე აქ მრავალწლოვანი ხეები გაჩეხეს, რასაც ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოჰყვა. ასათიანის ათში ამ დროისათვის მშენებლობა არ მიმდინარეობს. მრავალფუნქციური კომპლექსის გახსნას აქ კომპანია BT Property 2017 წლისათვის გეგმავს. ხეების ჭრა სწორედ მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს უკავშირდება. ჩვენი ცხოვრება ეკოლოგიის გარემოსდაცვის სამინისტროში გამოსავალის მოძებნის მიზნით მოსახლეობას, ინვესტორებს, ადგილობრივ მოსახლეობასა და მთავრობის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა ჩატარდა. სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე ინვესტორები მოსახლეობას არწმუნებდნენ, რომ ასათიანის ბაღში ხეების გაჩეხვა არ მოხდებოდა. არსებული ტყეპარკი გალამაზდება ბევრად უფრო დაცული, განათებული, მოვლილი, კეთილ მოწყობილი ტერიტორია იქნება, ვიდრე დღეს არის, რომ არ დაგმოვიწყდეს ის რაიკო წლების ხალხო რა არის. შეხვედრის მეორე დღეს ასათიანის 10 ხეების გაჩეხვა დაიწყო.
Am gaçeğiş şemdeki gamertul briefingze kare mustatvis ministre Berketis ararsebobaze saubrops. İcitrom arsebuli qanundeblobit gare mustatvis gare musadabunebrivi resursebis statvis saministros ar gaachnia samartlebrivi mekhanizmi aghnishnuli sakitkhis gadaqveta mtlianad aris adgilobrivi tmitvartvelobis kompetentsiashi. Ასათიანის ბაღის საკითხი თბილისის საკრებულოში გამართულ შეხვედრაზე განიხილეს. შეხვედრაზე მოწვეული იყვნენ მერიის სამსახურების წარმომადგენლები. აქ ისაუბრეს, რომ ეს არის უნიკალური მწვანე ზოლი, ეს არის ფილტვებია, ეს არის ვითარ სუნთქავთ საერთოდ არამარტო ჩვენი მაცხოვრებლები, არამედ ბუნებრივია მთელი საბუთალო და ქალაქი. ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ ალბათ როგორც პირველი ნაბიჯი შეიძლება გამოვიყენოთ ის საქართველოს კანონი. Რომელშიც რომელსაც ჰქვია სივრცითი მოწყობისა და კანონმდებლობის საფუძვლების შესახებ კანონი, რომელშიც მეექვსე პუნქტში პირდაპირ წერია: თუ სივრცითი მოწყობისა და კანონმდებლობის ღონისძიებას ეწინააღმდეგება საჯარო ინტერესებს, უნდა დაისვას მათი შეწყვეტის საკითხი. ხომ ძალით სივრცითი მოწყობის შესახებ კანონი დათვალისწინებული აქვს, რომელიც საუბრობს, რომ შესაძლებელია სივრცითი მოწყობის პროცედურები შეჩერდეს, როდესაც არსებობს საჯარო ინტერესი. Ve getirdiğimiz imajı zorla sanata zorla müdahale etmeyeceğiz de kendi interesimiz profesyonel olarak. Çünkü magis sahipliği bir arsebos uygulamayı, mançolis konstitüsyon profesyonel kanunu da uygulamayı, kanunu global rumeliz kendi mesleklerimiz interesimiz de sosyetsa. Ama doğru şeyimizde sur pastuyla bu bir gagit çıkartır. Bu öyle şu an yapmış da çünkü zorla biz gadaç metili var rumeliz aris tavuk sabutu belli. Sasa martoşis, dresas, tamanabiz. Zalya dinliyatsı yukarıda bu da şeyimizde statistik. შეხვედრის მონაწილეები დღეს ამ შეხვედრის შედეგებზე საუბრობენ. თავს ვთulit მოტყუებულებად, იმიტომ რომ არანაირი შედეგი პრაქტიკულად ამ შეხვედრებს არ გამოუღია. ეს მშენებლობა, კერძოდ ასათიანის 10-ში დაიწყო სწორედ ოქტომბრის თვეში ამ შეხვედრების შემდგომ და ამ უმწვავესი პროტესტის ამ ყველა იმ დანაშაულებრივი ფაქტის წარმოჩენის შემდგომ, რაც მოსახლეობამ წარმოადგინა, რაც მოვიპოვეთ ჩვენ ამ ბრძოლით. ერთადერთი დადებითი რაც ქონდა ამ შეხვედრებს, ის იყო, რომ ცოტა ბევრმა თბილისელმა გაიგო, რომ ეს პრობლემა არსებობს. და დღეს ჩვენ და სამწუხაროდ კიდე ხდება ესეთი რაღაცები, ახლა რომ გვთქვათ, რომ აღკვეთეთ რამე და შევძელით ამ შეხვედრების შედეგად, ჩვენ დადგენილება ვერ მივაღებიეთ, ასე ვთქვათ, საკრებულოს იყო ბევრი დაპირება, რომ აუცილებლად მივიღებთ, აუცილებლად განვიხილავთ, იყო კომიტეტის ხდომაც. შედეგი როგორც ასეთი ჩვენ არა გვაქვს, იგივე სტატუსი გვაქვს და დღესდღეობით იმ გამწვანების ზონებთან დაკავშირებით, თუ არა და ძალიან ბევრ შემთხვევაში დაემატა კიდევაც. ასათიანის საქმეზე სასამართლოში ამ დროისათვის რამდენიმე სარჩელია შეტანილი. ორგანიზაცია საბურთალოს პარკი ტერიტორიაზე ჩატარებული სანიტარული ჯრის ნებართვის ბათელაცნობას და ბაღისათვის სარეკრეაციო ზონის სტატუსის მინიჭებას ითხოვს. საჯარო შეხვედრების მიწურულს ცნობილი გახდა, რომ ვაკის პარკში სასტუმროს აშენება იგეგმებოდა. რა ხდება? ესეთ პატარავდება პარკის ტერიტორია. რეალურად მარტო პატარავდება. Ეს რესტორანი კავოტონოვანა, ესედაც დამოუკიდებელი პარკთან დიდი რესტორანს, მე კითხავ, სასტუმრო ჯობია იქ. ამის შემდეგ აქციების კიდევ ერთი ტალღა ამჯერად ვაკის პარკში დაიწყო. პარტიზანი მებაღეების ახალგაზრდა აქტივისტები ღამეებს ათენებდნენ პარკში, სადაც ყოფილი სასტუმრო ბუდაპეშტის ტერიტორია შემოიღობა და ახალი მშენებლობისათვის საძირკველი გაითხარა. ახალგაზრდა პარტიზანებმა რამდენჯერმე სამშენებლო ტექნიკის შეჩერება შეშველი ხელებით შეძლეს. აქტივისტების მორიგეობა სამშენებლო შემოღებულ ტერიტორიასთან დღემდე გრძელდება. მწვანე საფარის განადგურება არის ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი პრობლემა, რაც აქ არის. ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ მრავალსართულიანი შენობის ნებისმიერ სასტუმრო იქნება ეს თუ საცხოვრებელი სახლი თუ საავადმყოფო თუ ნებისმიერი იმ ტიპის შენობის აშენება შუაგულ ვაკის პარკში, რომელიც გამოიწვევს
პარკში დისონანს და ფუნქციურად არ არის პარკის შემადგენელი ნაწილი, არის მიუღებელი. ამავდროულად პარტიზანმა მეფახეებმა თემურ კალანდაძემ და ზურაბ ბაქრაძემ, ასევე მწვანე ალტერნატივამ და თეა კუჭუხიძემ სასამართლოს მიმართეს. ჩვენ ვგინოდა, რომ სანამ პროცესი არ დამთავრდება, შეწყდეს მშენებლობა. მოსამართლემ ჩათვალა, რომ იქ მიმდინარე მშენებლობა, დღეს მიმდინარე მშენებლობა, მოსარჩელებს არ აყენებს უშუალო და პირდაპირ ზიანს. ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობა არის უკანონოდ ნებადართული, რადგან მრავალსართულიანი სასტუმროს მშენებლობა პარკის ტერიტორიაზე არის მიუღებელი. არქიტექტორი ზურაბ ბაქრაძე ქალაქში შექმნის სიტუაციაზე საუბრობს და ვითარებას ასე ხსნის. ისინი ზრუნავენ თავის იმიჯზე, თავის ძალაუფლებაზე, უნდოდათ ეჩვენებიათ ადამიანებისთვის, რომ ისინი ზრუნავენ ქალაქზე და არასამთავრობო სექტორთან დიალოგი აქვთ. ეს იმათ წისქვილზე ასხამდა წყალს და ამიტომ მიგვიყვანეს, ჩვენ იარაღად გამოგვიყენეს უბრალოდ. და რაც ჩვენ მოვითხოვეთ, რასაც მოველოდით იმათგან, სულ წყალში ჩაიყარა. ჯერ კიდევ დეკემბერში შევიტანეთ, აი ამ საუბრების მერე შევიტანეთ მოთხოვნა მორატორიუმის ამ ზონალურ შეთანხმებებზე, რომლითაც ფაქტიურად ნადგურდება ქალაქი და აი უკვე რამდენი ხანი გავიდა და არაფერი. იყო მოთხოვნა იმისი, რომ მიწათსარგებლობის გეგმის რეგულაციები ეს პირადი მოთხოვნების საფუძველზე, მერიაში შეტანილი მოთხოვნების საფუძველზე არ იქნეს გადაკეთებული და დარღვეული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ამ სარეკრეაციო ზონას უცვლიან სტატუს აი ამ გზით, ამ ზონალური შეთანხმების გზით და ყველაზე ადვილია ამის გაკეთება. ყველგან სადაც სამშენებლო ტერიტორია, იქ ნაკვეთების ფასი მაღალია, ყავს მესაკუთრე იმას, ხშირ შემთხვევაში ეს არის და თითქმის ყოველთვის მოშენებული ტერიტორია, სადაც ადამიანები ცხოვრობენ, ეს ადამიანები არიან დასაკმაყოფილებელი, მოკლედ ხარჯი დიდია. ხეები არავითარ წილს არ ითხოვენ. შესაძლებელია სარეკრეაციო ზონების სტატუსის შეცვლა და იქ მშენებლობა აი ასეთი გზით. ზონალური საბჭო ფორმალურად და გარეგნულად გამოიხურება ასე, რომ ეს არის საკონსულტაციო საბჭო, პროფესიონალებისგან შემდგარი საკონსულტაციო საბჭო, რომელიც აძლევს რეკომენდაციებს ქალაქის მერს და ქალაქის მერს და საკრებულოს. აი ესეთი საბჭო შექმნეს, ესე იგი საზოგადოებისთვის თვალის ასახვევად. დღემდე საკრებულოს ზონალური საბჭოს გაუქმების საკითხი არ განუხილავს. ზონალური საბჭოს გაუქმების წინადადებასთან დაკავშირებით მოსაზრება ჩვენ ურბანული დაგეგმარებისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარეს ნიკოლოს ხაჩირიშვილს ვკითხეთ. ზონალური საბჭო ფიქრობ არ უნდა არსებობდეს. ის ფუნქციები, რომელიც ზონალურ საბჭოს პირდაპირ არის არქიტექტურის სამსახურის უფლებამოვალეობა, სამსახად პასუხისგებლობის არიდებას უფრო გავს მაგი არქიტექტურის სამსახურისას, ვიდრე რეალურად მარტო სატისკეპება. ხშირ შემთხვევაში საზოგადოების უკმაყოფილების და სფერო ხდება ის, რომ ბოლომდე არ არის ინფორმირებული მოსახლეობა და კიდევ ერთხელ ნებისმიერი მიმართულებით ამ კუთხითაც მნიშვნელოვანი არის საჯარო შეხვედრები. საჯარო შეხვედრებზე გარდა ვაკის პარკის და კუსტბის ასევე იყო გაჟღერებული ვარაზის ხევის თემა და მზიურის. თვით საკრებულომ, უკვე ახალმა საკრებულომ მოუხსნა სარეკრეაციო ზონის სტატუსი მზიურს. და ვარაზის ხევში სარეკრეაციო ზონა ნომერ 1-ის ტერიტორიაზე გაეცა სამშენებლო ნებართვა. მშენებლობა უკვე დაწყებულია ვარაზის ხევში. გეგელიძის ქუჩის მარჯვენა მხარეს კაფე-ბარის გახსნა წლის ბოლოსთვის იგეგმება. იმ კანონმდებლობის დასაშვები იყო სარეკრეაციო ზონა 1-ისთვის სპეციალური ზონალური შეთანხმების საფუძველზე გაცემულიყო ქალაქმშენებლობის პირობები და შესაბამისად მშენებლობის ნებართვა. ვინაიდან ნახეთ, რომ ძალიან იწელებოდა ეს სასამართლო პროცესი, გადაწყვიტა და დაგვეწყო მშენებლობა. 2013 წლის 2 სექტემბერს პრეზიდენტის განკარგულებით მზიურის პარკის ტერიტორიის 5000-მდე ჰექტარს განსაკუთრებული რეგულირების სარეკრეაციო ზონის სტატუსი მოეხსნა. საკრებულოს 2013 წლის 27 სექტემბრის გადაწყვეტილებით კი პარკის ტერიტორიის 12300 კვადრატულ მეტრს სატრანსპორტო ზონა 1-ის და სარეკრეაციო ზონა 2-ის სტატუსი საზოგადოებრივ საქმიან ზონა 1-ით შეეცვალა, რაც გულისხმობს იმას, რომ მასზე ყველა სახის მშენებლობა დაშვებულია.
ახალი გზატკეცილის მიმდებარე ტერიტორიაზე, რომელიც ატენის ქუჩის შესახვევში იმყოფება, ცნობილი გახდა, რომ იგეგმება ახალი მრავალსართულიანი სახლის მშენებლობა. მე, როგორც ამ მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები ბინის მფლობელი, ვაპროტესტებ ამას, რადგან მიმაჩნია, რომ არსებულ ტერიტორიაზე, რომელიც რეკრეაციულ ზონად ითვლებოდა წლების განმავლობაში, ახალი მშენებლობა მიუღებელია. ორივე იყო დროულად გასაჩივრებული, როგორც ადმინისტრაციულ ორგანოში, ეგრევე სასამართლოში. სასამართლომ არ განიხილა დღემდე საქმე არსებითად. Сул мосамзадებების ხტომები იყო. ბოლო შეხვედრას ყველა დაინტერესებული პირი დაესწრო, თუმცა არც ერთი საკითხი არ გადაწყვეტილა. Არის ერთი ოპერატიული მოცემულობა და ერთი გზელვადიანი მოცემულობა. ხომ ოპერატიული არის ის, რომ ვაკის პარკში რამდენიმე კარავია გაშლილი, ყინვაშიც კი ძალიან მამაცი ადამიანები იყოფებოდნენ. იქ დღე და ღამე მორიგეობდნენ და ხელთუშიდნენ ჩემი აზრითაც მამებლურ პროექტს, რომელიც ხორციელდებოდა. Da investa შეტოვებულია ეს ხალხი ინვესტორთან და ამ ინვესტორებმა და არაზმა ვინც კი კრიმინალი და საშინელი წარსულის ადამიანი იყო ყველა დაარაზმა არის ხელობები მოსყიდვის არის გატაცების ხელობები ჩემო ბატონო სახელები და გვარები ვიცი ამ კრიმინალების არის პირდაპირ დაშინება მუქარა რომ თქვენი თავები შეკვეთილია სათითაო და წამალს ჩამიდებდა ხომ არ გონია და ასე შემდეგ აი ხა გუშინ წინხდებოდა ეს ამბები. რა თქმა უნდა, ბუდაპეშტი არის ვაკის პარკი. ამას მტკიცებაც არ სჭირდება. დანარჩენი ტერიტორიები არის გაყოფილი ნაკვეთებზე. არ სჭირდება მაგას საკანონმდებლო რეფორმები. უნდა დაცულიყოს ის კანონი, რომელიც არსებობს და მოქმედებს საქართველოში. 20 წლის განმავლობაში იმის მერე, რაც ჩვენ გავთავისუფლეთ, ჩვენ დავკარგეთ ყველანაირი ნორმა. მიწაზე, კანონზე, სანიტარულ ჰიგიენურ იმეებზე. ხო, ლაპარაკობთ ევროინტეგრაციაზე, მომავალზე. ამას მოიტანს დრო და არავინ არ შემოვა არანაირ ინვესტიციით ბეტონის კორპუსების ჯუნგლებში. უამრავ პრეტენზია რომ თბილისის მე ის იგივე უღალავას, იგივე სამსახურების კეთილებს იქნება ეს ქვეყაშვილი, რომელიც ესწრება თუ სხვასთან მიმართებაში დღემდე იურისტ თემურ ანდღულაძის განმარტებით კანონმდებლობა უკანონო ადმინისტრაციული აქტის გამოცემაზე ადმინისტრაციული ორგანოს პასუხისმგებლობას უნდა ითვალისწინებდეს. აი ამ პარკ სადაც ჩვენ ვართ ახლა რომ სტატუსი შეუცვალო, ეს ერთ ადამიანს ხო არ ეხება 2-3 ან 50-ს. ეს ეხება მთელი ქალაქის მოსახლეობას. რა არ არის საკრეგულირებული ადმინისტრაციული ორგანოს პასუხისმგებლობა უკანონო ადმინისტრაციული აქტის გამოცემაზე. პასუხისმგებლობა რაზე მომხმარებელობაში უნდა იყოს ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა და შეიძლება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხის დადგეს. ეხლა ადმინისტრაციული ორგანო ზოგ შემთხვევაში კოლეგიალურია. და კოლეგიალური ორგანო დღევანდელი კანონმდებლობით პასუხს არ აგებს. მის მიერ გამოცემულ ადმინისტრაციული აქტის კანონიერებას. ჯგუფს ვერ დავშით. ამან გამოიწვია ის, რომ თვითნებობა სახელმწიფო თანამდებობის მოხელეების თვითნებობა და როგორც სურთ მათ ისეთი გადაწყვეტილებები მიიღონ, ისეთი ადმინისტრაციული სამართლებრივი აქტები მიიღონ. არ არის შეზღუდული კანონით. არც ადმინისტრაციულ სამართალდამღველთა კოდექსით არ არის სანქციები დაცებული და საერთოდ არ არის გათვალისწინებული ეს. და მით უმეტეს სისხლის სამართლის კოდექსში სპეციალური მუხლი არ არსებობს. სპეციალური მუხლი უნდა იყოს ამაზე, ისე როგორც მეკრთამე სახელმწიფო მოხელეზეა ცალკე მუხლი სისხლის სამართლის კოდექსში. სპეციალურად უნდა გაგეთდეს ეს ამისათვის. ეს აუცილებელია და საცრაფო არის. შემდგომ მერიაში ან ქალაქის მერი იღებს გადაწყვეტილებას, რომ პარკში აშენდეს ეს სახლი, მაშინ როდესაც კანონით აკრძალულია ესეთი რამ. მრავალბინიანი, მრავალკორპუსიანი. არავინ პასუხს არ აგებინებს მას ამისთვის. ერთადერთი საუკეთესო შემთხვევაში შეიძლება ვინმე გააუქმოს სასამართლო მაგალითად. ეს ადმინისტრაციული აქტი დამთავრდა რა თქმა. ის ამისათვის არავის არ სხვა პასუხისმგებლობა არ ეგისრება მას და ეს აუცილებელია.
Sankciyevi ar ari dazesebuli khabatonoana. Amisatvis da tu gaukhmeben, gaukhmeben da sul ara dardebs. Mas tavis tanamdebobas, tavis dgomareobas araferi are mukhreba. Anonshi deficiti ambutkhit. Ashkara deficiti. Angelozebis sakhamtsipo unda qaldes mashin, rom ariqos es mukhli sajiro. Da sakhamtsipo moghesenela da rasodis angelozi artsa darqopa.